განაპირობა მისი არ წასულის გადაწყვეტილება იმან, რომ იქ ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. უნდა იმას უნდაზე არ არის ახლა. აქ იყო საკმაოდ სოლიდურად წარმოდგენილი ქართული დელეგაცია პრეზიდენტის და საგარეო საქმეთა მინისტრის სახით და ასევე საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის სახით, რომ კარგი იქნებოდა, რომ ამაზე არ ყოფილიყო ლაპარაკი და ყოფილიყო თავიდანვე განსაზღვრული. მე ვფიქრობ, ასე ჯობია. ჯობია ყოველთვის იყოს ასე. ჯობია რაღაცას რომ შეიმუშავებ, რაღაცას რომ დაადგენ, მე ინტერესს მიყვედა არ ცვალო ორ ძახში. რა აი ასე. რომ გააფერეს იტყვით რომ მაინც არა და ამიტომ აქვე გითხავთ მეორე კითხვას ამან აზარალა თუ არა დღევანდელი დღე და მისი ეფექტი რამენაა რა თქმა უნდა შინაარსი და შედეგი წინასწარ იყო დაგეგმილი წარმატებით დაგვირგვინდა ყველანი მოხარული ვართ იმიტომ რომ ამ დღეს მე გაუტოლებდი თავისი მნიშვნელობით გახსოვს რომ პირველ დამოუკიდებლობის პერიოდში ერთა ლიგაში არ მიგვიღესტა ხმახმა და ხმები დაგვაკლდა და იმას არ ვამბობ რომ რუსეთი არ დაგვიპყრობდა მაშინ კომუნისტური მაინც დაგვიპყრობდა ალბათ მაგრამ საერთაშორისო ასპარეზზე ეს მხარდაჭერა არ ქონდა ეხლა გვაქვს და ამდენად ისტორიული დღეა რაც შეეხება თქვენი შეკითხვის შინაარსს ანუ ფორმას ამ მონაწილეობისა დიპლომატიურ პროტოკოლს რო გავყვეთ არის უამრავი შესაძლებლობა, რომ საქართველომ ამ შემთხვევაში წარმოადგინოს თავისთავი საკმაოდ მაღალ დონეზე, მაგალითად პრეზიდენტ მარგველაშვილს ჰქონდა ყველა უფლება და საშუალება მოეთხოვა და მიეღო ტრიბუნიდან გამოსვლის ნებართვა, მიემართა და ევროპარლამენტარებისათვის და მადლობა ეთქვა იმ ნდობისათვის, რაც გამოგვიცხადეს. რატომ აღარ გამოიყენა მან? თუ ვერ გამოიყენა, თქვენ როგორ ფიქრობთ ეს საშუალება? ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ორი ვარიანტია ჩემი ლოგიკურად რომ მიყვეთ. ერთი ის, რომ ბოლო წუთში გადაწყდა სამწუხაროდ საქართველოს მთავრობა არ იყო მომზადებული ამისათვის. მე არ ვიცი, როგორც პრემიერმა თქვა, გაუშვეს ასე ვთქვათ, წყალებში თხოვეს პრეზიდენტს. თუ თვითონ პრეზიდენტმა გამოიჩინა ინიციატივა ტრავერსისკენ იხრებით გაუშვა მაგრამ თუ პრეზიდენტმა თვითონ გადაწყვიტა და რახან დაინახა რომ არავინ არ მიდიოდა მოდი მე მაინც წავალო ხო გულთმის ნუ სანი არა ვარ ამაზე ვერ ვისაუბრებ მაგრამ თავარი ის არის რომ ბოლო წუთში გამგზავრებული დელეგაცია რა თქმა უნდა ვერ მოემზადებოდა შეიძლება ეს გამოსვლის ფაქტი ან ისე წარმოჩინების საქართველოსი როგორც ეკუთვნოდა ამ დღეს არ მოხდა ეს ფაქტია, მაგრამ არსებობდა სხვა კიდევ დიპლომატიური პროტოკოლის მიხედვით სხვა შანსები, მაგალითად დიდი ზეიმი იმ ევროპარლამენტის შენობაში, სადაც საქართველო უმასპინძლებდა ოფიციალურ მიღებაზე მთელს ევროპარლამენტს. ანუ ასობით ევროდეპუტატი იმათაც დავპატიჟებდით, რა თქმა უნდა, რომლებმაც წინააღმდეგი მოგწეს და არის ამის შესაძლებლობა და ტრადიცია და ფორმა, მე არ ვიცი, ეწყობა ხოლმე ამ ტიპის ზეიმები ევროპარლამენტში თვითონ შიგნით. რა თქმა უნდა, ეწყობა და არის ამის გარდა უამრავი საშუალება სტრასბურგში მოგვეწყო დიდი, ასე ვთქვათ, ისეთი ფეიერვერკები თუ არა, ყოველ შემთხვევაში ოფიციალური მიღება ან ღონისძიება, სადაც საქართველო კიდევ ერთხელ აფიქსირებდა თავის მადლიერებას და ეს ხალხიც, ვინც ჩვენ გაგვიწვება მომავალი წევრობისაკენ, არ ვიცით როდის, მაგრამ იმედია მალე მოგვემადლიერებინა კიდევ ერთხელ. ასე რომ გაშვებული იყო ჩემი აზრით მართლა ძალიან სერიოზული დიპლომატიური ეს არსებითად გაზრდიდა რა ეფექტს დღევანდელი ეს ეფექტს და სამომავლო ნაბიჯების რა თქმა უნდა გაზრდიდა წარმატებულობას რა თქმა უნდა გაზრდიდა და ერთი მადლობის თქმა და მადლიერების გამოხატვა ზილობის და კულტურის და
diplomatul protocolul s-a ținut. Mă ore să. Ana, mașii îmi giver, îmi giver logicit. Mirebit, da, patiza diplomatului corpusilo a venișna, Helmut era euro, ca și când asociere de șesa heb, anu, amazie sau bari. Ramit Goma. Nu, mașina asta e logica, e când vii, o să-l zic, hoara, nu sunt pompezura, dar e logica. Nu, Prezident Saakashvili konda order mimartva, mare mașină cu pasă care trebuie să sună, rusetă care trebuie să fie de ocupație, asta se șemde. Mi tu mete să set istoriul drăs, at cum unda mas mi se mde sunt post. Agitau că o hațină, cu care vor picrop, să te pe care hoare, o trebuie mai mult. Mă găsesc la mobil, tu vreau să obliști să ghilut sau să spui, da, am stres de sacrificiu, o să mă sacrificiu, am dit, mi se va stăna în bici, se va piscăni. Pe ce nu s-a putut obișnui, mă întrebi. Magram Hradce, Hebadreon, Deldre, Sakartul, Sahelis, Uplebis, Arvici, Gamut, Delubi, Darvici, Aflam, Hedulubi, pe da, pe mine, Gitratul, Dreon, Del Madrev, Dai Bolu, Drebma, Sakashulis, nici nici aer. Sakashulis, Sakashulis, Ma, Dachadila, Sakartvelos khelisupleba da misi aktivobebi am dresdan mimartebashi. Ratom ras guisqobt khaldokhotan da sadachs shinitu kveqnis garet. Kveqnis garet upirveles moulisa. Mogakhsenebt, imetom rom me quradghebit vaqirdebot bolo dghebis moulinebs kushi mkonda didi imedi Sakartvelos mokhmedi prezidentis ik chasla. Gardamtekhi ikneboda am situatsiashi, tumtsa akamde nival. Injer logikurad miqvebi tkves kitkhvas. Mă dau ce aștept, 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 Taurubam gadațuit, am modeham, glisha, hașar, sada caakashvili, ik margulashvili, ceva grăto, am motivit gaușes, am zis, pasuhi, aram aguza, merg zași de ații, sa care o să cumită ministri. Am gagat la ihorom, nu cu atât gordi gordi, am ori figuri schilua, margulashul m-a hrăta u cargau, da, tu razgulashvili. Bă, vexen, tehlave, arvit, iar nu mei aram, informația e mistea o baze, tavad, prezidentis inițiativă, că vor să mă gaxen, cu atât zi mingi zgadă sarcină tu. Taurubistul se sigur, asut cu atât gvari. Sala sa ce dracu da faze, a fost cu Margulașului spigurit, am zis pasul iarnă, am robat pe cei care au făcut asta, mi s-a scăzut fotile. Acti arun, șoi, mi-au ieșit, israț arun, da, migueho. Margulașul sconda, zalien, ca de șanse, rung, ceuli, o, am risc, mire, trebuie să gare o actore bistă, șoi, să arte, șoi, să partneri bistă, și a să vă cornești grid. Am zis, tu si poți să ce rung, marti viram. Să acașulis ponze, armeciuri, ahali generații, ahali sacartulus, ahali helisuplebi, sunt liat gansfogul, liderat, ahali mesije, bide, ahali șeita, ahali ketamina, calton hatuna, ahali tumeta snačkare od gaușes, mascondara me resursi, romic moim zadebina, mascondara resursi, o zaut kisat, sakmare se imisatuis, rom administrația mședulus, sa interesul mesije, bis orsant utieri gamusulis, ahali inițiativă, bișeita vazeba. Da, s-a interesat formit sa cutare personist, sa cutare personist, sa armut gane, asta nu știu, formit. Ezertim, meore, și de mom hvarem litus, anu, amom ce ulistui sa-ți,
მას შეეძლო ეფექტურად მეათოთა სუფთა ტექნოლოგიურ მხარეს გულისხმობდა დავანებოთ თავი ერთი წუთით. ასობით იზარალა ამ ტექნოლოგიური დეტალებით, ამ ტექნოლოგიური დეტალებით ასობით მანაწილმა იზარალა. ასობით მანაწილმა იზარალა იმითი, რომ როგორც გითხარით, სააკაშვილის ფაქტორის გამო საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან დიდი ტრიბუნა გაუშვა ხელიდან და როგორც ვთქვა, ის დაიჭრდილა, მან თავისი თავი დააყენა სააკაშვილის შრილ ქვეშ, როცა შეეძლო რომ სულიად ხვარა კურსი წარემართა დღევანდელი დღე, ეს ერთი საგარეო წინავდა და კაშკაშებდა ერთ ავტოხატს. პირველი და კაშკაშები არ მაქვს საუბარ, თუ შეიძლება პატრუხტანგის მეორე არა მოცემულობას მას შეეძლო იგივე სააკაშვილის ფონზე ძალიან ეფექტურად წარმოჩენილიყო ეფექტური მესიჯებით ქვეყნის ხელისუფლებისთვის და იმავე აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის, რომელსაც ასე ვთქვათ ფონზე ეკლადესობა, ხო? ერთი რამ, რაც მე არ ვიცი ეს რა ფორმატში შეიძლება გაკეთებულიყო, მაგრამ ბუნებრივია, მარგველაშვილი პროკურორი არისო და სააკაშვილთან სისხლის სამართლების ვთქვათ საქმის შეკითხებით ვერ ჩავიდოდა, მაგრამ მას როგორც მთავარ სარდალს სრული უფლება და ვალდებულება ჰქონდა. თუნდაც ჟურნალისტების მეშვეობით შეეთვალა ყოფილი პრეზიდენტის ეს კითხვა, რაც მე ძალიან მაწუხებს, ის რომ მოქმედი ყოფილი მთავარ სარდალი რატომ აკეთებს იმ ტიპის განცხადებებს, რომელიც აიძულებს, ყოველ შემთხვევაში მოუწოდებს ქართველ ოფიცრებს დატოვონ ქართული არმია. მე არ ვლაპარაკო შაირობაზე, მაგრამ იგივე სააკაშვილი რომ ყოფილიყო ამ თუთას მარგველაშვილის ადგილზე, იქიდან ძალიან ბევრ ფულს აკრეფდა და წამოიღებდა. ევროპული სივრცე არ არის შაირობის ადგილი, შაირობის სავსებად ისედაც ამ ხელისუფლებით და ინსტიტუციებს შორის შაირობით ქვეყნის შიგნით, მაგრამ შეიძლებოდა იქ იგივე ამისი ფორმის მონახვა შეიძლებოდა, თუ ხარ პოლიტიკოსი და თუ კარგი პოლიტექნოლოგები გყავს, იყო ჩვენი პრეზიდენტიც. ეს ჩემთვის იყო ძალიან გულდასაწყვეტი გულწრფელადობა, იმიტომ რომ დიდი მოლოდინები მქონდა. მე მინდა მაინც ეს კითხვა დავასრულო, ახლა ეს ჩემი როგორც რიგითი მოქალაქის კითხვა. მოქმედ მთავარ სარდალს არ უნდა აინტერესებდეს ყოფილი მთავარ სარდალის მოწოდება ქართველი ოფიცრებისადმი, მისი არმიის ოფიცრებისადმი, რომ დატოვონ მასობრივად საქართველოს მოქალაქეობა და წავიდნენ სხვა ქვეყნის არმიაში სამსახურში. რა მოწოდება ეს? რა ფორმაა ეს? სამე კორიდორში შეიძლება გაიჭირა კიდევ ასე კითხვა. არა, არ არის ეს საკუთარო თემა, ეს ქვეყნის იმიჯს ეხება, მისი მოქმედი პრეზიდენტის და მოქმედი ხელისუფლების იმიჯს ეხება. და ხა თუნდაც რომ ესე უჩუმრად წავიდნენ ხელისუფლები და მეაკერე დავიცავდნენ და არაფერი არ მაქვს. ასეთი რამ მარგველაშვილისთვის მე დრო არ მაქვს და არანაირი საიდუმლო. აი ესეც მოწმობს იმას, რომ ეს არის რომ ისეთი ეჭვიანი ბოროტი დედინაცვალი თუ მამინაცვალი ელოდება მაგათ ყოველას, იმდენი პრობლემები აქვს, იმდენი თვალი უყურებს და იმდენი მეთვალყურე გამოატანეს, ნამდვილად არ მინდა რომ ვინმე ჩავაყინო უხერხო მდგომარეობაში. თან ახლა მაგვიანდება მერკელთან მიდიო საქართველოს. საცალია მეთქვის ეს საქმე უნდა განვიხილო საქმეში. ამ პარტიაში მოქმედი ფორმაზ ვშელობ ჩვენ ძირითადად და თითქოს და ასეთ დროს არ არის ხოლმე ფორმა მნიშვნელოვანი და შინაარსია მნიშვნელოვანი, მაგრამ პოლიტიკაში საერთაშორისო ურთიერთობებში ფორმა და შინაარსი არ განუყოფელი, ხო? ალბათ. როგორ ფიქრობთ, ფორმა იყო საკმაოდ ნამაკმაყოფილებელი დღევანდელ დღეს? ფორმა, რომელიც არჩია საქართველოს ხელისუფლება პრეზენტაციისთვის და იზარალა თუ არა ამ ფორმით შინაარსი. მოგესალმებით, უბრალოდ სხვადასხვა, ალბათ ჩემი მოსაზრებაც არ იქნება შორის იმისაგან, რაც ითქვა. ეს ვიზიტი და მთლიანად ეს მოვლენა რაზგოს განმარტა თავისი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ეს არ არის მარტო ის, რომ ეს ბავშვი საქართველოს ოფიციალურად შეიძლება ითქვას, რომ გავდით ასოცირებული
ქვეყანა ევროკავშირთან, ეს არის უკვე მიზა, რომელზედაც შეიძლება იაროს ერმა იმისათვის, რომ ჩვენ მივახცეთ საბოლოო ჯამში იმას, რაც გვინაგულის ხო პარამარდო ტერიტორიულ ძალებას, არამედ ჩვენ უსაფრთხოა იქნება კულტურის განვითარება და ასევე და ასევე. ეს არის ალბათ საუკუნეების განმავლობაში პირველად მოხდა, რომ ჩვენ მოახერხეთ და ევროპას უშუალოდ უკავშირდებით. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი არეალი გაჩნდა ამ შესაძლებლობებისა. ამიტომ მოლოდინებიც ალბათ მაინც იყო უფრო დიდი, უფრო ფორმას თუ ვიჟერებთ, რაღაც სტაბილიზება. კომპეტურობას ველოდით უფრო მეტს. Pompezurubas era la paragi magram. Upro datmirtul unda qopilego. Rogorc khoeqnis shigne tsa informatsio sashvalebebit iknaboda ta azishende, isede tviton ik sadas es protsesi ganvitarda, imetoro khelmozaga tavistavara. O aris ragatsis dasvuloba, ragatsis damtavreba, ragatsi ragats etapis kho, ratkoma unda, magas laboratoria, ragats etapis akhlis datsebats. Ну, сакмея нацилში უნდა ყოფილიყო უფრო დაპირთული, უნდა სიტყვით გამოსული და შემდეგ თუ საზოგადო ნაწილში. გარდაიბისა რომ უნდა მადლობა თქმულიყო, ეს ცალსახა, ხო? ამასთანავე ჩვენ ძალიან გჭირდება კიდევ ევროპა. ჩვენ არავარ ჯერ ევროპის ევროკავშირის წევრები. ჩვენ ბევრი დახმარება გვჭირდება, მაგრამ და ეს მოლოდინები ალბათ უნდა თქმულიყო. ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს. უნდა გამოსულიყო. უნდა მოხდეს. იქნებოდა თავი ჩემი აზრით და თრიონათ აი ეს რაც დღეს ხდებოდა, ცოტა გავს რაღაც ნაუშაშვილო ბატონო ვახტანგ და არის ფალისტინებს და იცით რა ჩვენ ცელობა დააკლეს ჩვენ. ჩვენ ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე და ძალიან ბევრი ლაპარაკი მიდის, რომ დღევანდელი ხელისუფლება პიარში ცოტას მოიყვეს. თუ იმე არ ვიცი, ნამდვილად ვერ გეტყვით, იგი ამის საშუალება არ იყო ამის საშუალება, მაგრამ თუ ამის საშუალება არ იყო, პიარი და ეს ჯგუფი, რომელიც მუშაობს ამაზე, პრეზიდენტთან იქნება თუ მთავრობასთან ორივე ერთად, უნდა მოეფიქრებინა რაღაც. გნება პრესკონფერენცია, გნება მიღებაზე იყო ლაპარაკი. პრესკონფერენცია იყო. არა, იცით რა, მაშინ უფრო დატვირთული უნდა ყოფილიყო ეს. უბრალოდ თავისთავად აქაც შეფასება, როდესაც ლაპარაკობ რომ იყო ნათქვამი რომ აი პარლამენტის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე და ახლობთ ერთი კვირა ყოველასაფრის ცნობილია რომ იყო სამკურნალოდ უმო, ანუ ის რომ ვერ იქნებოდა მიწოდი, ხო? ну мере ხა თქვა იმის რომ ბოლოს ბოლოსში აღგიერთეთ რომ საქმეთა მინისტრი არა საგარეო საქმეთა მინისტრის ინიციატივით თხოვეს პრეზიდენტს აქ რაც ეთქვა ქვეყნის დალაპარაკოს დაუშვა ესეც არ არის ხა იმის შესაძლებელი რაც მოხდა ამიტომ უმჯობესი იქნება თუ ასეთ საკითხებს მიხედავენ, მიხედავს ხელისუფლება და იქნება გაცილებით შვიდი და გაწონასწორებული. არ შეიძლება ხელისუფლება შვიდი შტაბილია. რატომ დაგჭირდა შტაბილება, რომ არ იყოს შვიდი? აი, ხარაც ჩაიარა ყველაფერმა, იმან რასაც რაც დღეს ვნახე. მე პირადად ველოდი გაცილებით მას, რომ ეს იქნებოდა უფრო მეტი პედალირება. ერთი რამე მინდა თქვა, ჩვენ ხელი მოვაწერეთ, ხო დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის ერის გადაწყვეტილება, მაგრამ ჩვენ გვაუწყდება ერთ რამას, რომ ამ ქვეყანაში ან ცოტა თუ ბევრი არსებობენ ადამიანები, რომლებსაც მაინც და მაინც გულზე არ ეხატება ის რაც დღეს მოხდა. ამიტომ აკაც ევროპული კურსი რა თქმა უნდა, ხო რა თქმა უნდა, ნუ არ არის ნგურიას დასამალი მოქმედებს სხვა სახელმწიფოებით, სხვა ხალხების და ამიტომ ეს ქვეყნის რეკლამირება უფრო მეტად უნდა მოხდეს. არა, აღმე და იმის რომ ჩვენ უკვე წავედით. უკვე წავედით. ამ ყალის შეჩერება არ შეიძლება. ბატონო დავით, აი უსახური შთაბეჭდილება დატოვა დღევანდელ და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლობამ და თვით პრეზენტაციამ ევროსაბჭოში, აი სააკაშვილმა დაჭრილა დღევანდელი ხელისუფლება ქალაქში. მერე საკაშილო დაჭრილა, მაგრამ რატომ ვერ მოახერხა? მე ვიცი რომ თქვენ ხა დეტალებში არ ხართ ჩახედული, მაგრამ მაინც ხელისუფლებას წარმოადგენთ, ამიტომ გეკითხებით, რატომ ვერ მოხერხდა? ალბათ თქვენ დაეთანხმებით ხალხთან, რომ აუცილებლად მოახერხებს და რაღაცის მიხელ სააკაშვილი, ხო? რომ ყოფილიყო ის მაგალითად პრეზიდენტი და ყოფილიყო ევროსაბჭოში ასეთ მნიშვნელოვან დღეს. რატომ ვერ მოახერხა თქვენი აზრით?
ჩვენმა პრეზიდენტმა სიტყვით გამოსვლა, მადლობის გადახდა და რაღაცა. Ni tu metes vreda, meram de nedet vitez, bodis gheftet, kalvotum ti nakheda shoba, ganatskhada rom David Uspashvili sitqit gamoslo igegmeboda, rom ara misi evat qoloba. Tu ki es dagegmili, qopom sheilebu da amdroit sagebo. Droit limiti gamoqopili iqo, rogoz kartveli chinovni magalshinos nits. Batan. Sazrebas mogakhsenebt. Pirveli unda tvkat rom me tvki davidan, ro es kvetmis zarmateba, qela khelisuplebis zarmateba, qela khelisupleba sheitana tavisi tsvlili am sakmeshi, imtor es ari albat ert-erti mishnelovani khazia eurointegratsia, rats aseto ise bemkvedreobitobas inarchunebs, iqo shevarnadis khelisuplebis dros, ro zviadi chota khazi qo tsalian da ari qo tasi, magra mashinat davidan erouli muzraobitan gaqtsadebuli iqo ro ragats evropashi unda shevidet es shevarnadis khelisuplebis dros, sakashvili khelisuplebis dros. Am ხელისუფლების დროსაც, am ხელისუფლებას ასე სახარების ეული 11 ჟამის მუშაკის არეკოს. მოუწია რომ მან გააფორმა ეს. ეს ამ ხელისუფლების წარმატებაა, რა თქმა უნდა. მე ერთი წუთით წარმოვიდგინე რა მოხდებოდა ეს რომ ბაკეთ მოხდარიყო სააკაშვილის დროს. ჩვენ მეღობდა ხასეთი ამ ხა. იქო სიტყვით გამოვიდოდა და გამოვიდოდა და ქეიპს გამართავდა კი არა, მოკეთ დახურავდეთ იქ რესტორანს იქ სტრასბურგში და აქ თბილისში ჩვენ გვექნებოდა კი თავისუფლების მოედანზე გვექნებოდა კონცერტი. ქალაქი ეს ეს ტარგეტს იყო საერთოდ ბატონო ვახტანგ მაგრამ საერთოდ უგულებელი ყოფა აი ამ მომენტის ამ ნაწილის ეს ნუ პრინციპში ამნებს თვითონ სახელმწიფოსაც ეს სამწუხაროდ ასე არის და ვერ თქვა რომ ასე არ არის ჩვენ და თქვათ იგივე აი დიდი წარმატება ამ ხელისუფლებისა ვერ იქნა შესაბამისად გაფორმებული პირდაპირ ვერ გაფორმდა ისე როგორც ეკადრებოდა თუნდაც ამ ფაქტს საფუძვლად ლაპარაკი ეს ასეა. რატო მიყო? კი, ერთი შეხედვით ეს არის წვლილმარი და საერთოდ არ ვიახსენებ ყურადღებას და ვიტყოდი რა რა ტილაობა, ზედ ამსაკიცე ლაპარაკი ასე საქმე გაკეთე. ტენდენცია სამწუხაროდ. ეს არ არის ერთი შემთხვევა, ორი, სამი. სულ ასე ხდება. სულ რაღაც ხდება და მე არ ვიცი ხა თუ მე შეგეკითხებოდი და თქვენ მაინც ეცოდინებათ. მე მაგარად ვუჩები რომ დაანებოთ ყურადღება, ნაკლები ყურადღება მიაქციონ. მიხეილ სააკაშვილი სად დადის და რატომ დადის და რას ლაპარაკობს ეს ევროპის სახალხო პარტია სვაჟოს ერთადერთი იყო ევროპის სახალხო პარტია რომელიც ხა რომელმაც აი მაქსალზე მოგონძიებაზე გამოვიდა რომ ზარშედი პრო სააკაშვილის ეული ტექსტი ბატონო ამ გამსახურებას არის არის პრაქტიკული და ამოვარდნა იყო და თიკამოსა იმიტომ ყველა მაგნიშნა რომ ამ ხელისუფლება შეიტანა წვლილი და თქვა დიდი მოხსენებება პირდაპირ თქო სასამართლო რეფორმაში არის პროგრესი და ესეც ხო მოსაწოდებელია ესეც ხო უნდა ითქვას ესეც უნდა გააგებინო საზოგადოებას ასე წნება იქა თორე დარჩება ახლა ვიღაცა შტაბი წილებული ყველა სააკაშვილი საკერდო ყველა სააკაშვილზე ლაპარაკობდა და ჩვენ რაღაცა რო იზები ხავით ახლა ასე არის რეალურად მაგრამ ამას ჭირდება გაფორმება ჭირდება ფაქტია რომ ბატონო ხარ რომ იქ მიწეს ბატონო ახლა ამაზე მე გამოწევა ახალი ეს ახლა მიმაქინაიდან ყველა მიცის რომ ის იქნება ეს ახლა თუ შეგასე შეხედე არის ძებნა ეს გამოცხადებული უკაცრავ ინტერპოლის მე რა ბატონო არის არც არის ძებნება არა მას ეს საქმე აღძრულია საქმე აღძრულია ძებნა არ არის გამოცხადებული არის გამოცხადებული არის ოფიციალურად ყოველში ხო ის ძებნა საქმე აღძრული კი აბა გამოძიების ქვეშ არის და ცოტა ხანში შეიძლება გამოცხადდეს ზემო. სააკაშვილის მიმართ იგივე თუნდაც ევროპის სახალხო პარტიას და ძალიან ბევრ გავლენიან პოლიტიკოს ევროპაში რა დამოკიდებულება აქვს. ეს ძალიან კარგად ჩანს. ეს ძალიან კარგად ჩანს. სააკაშვილის მიმართ ჩვენს ხელისუფლებას ხედავთ. ეს არის ძირასაც ჩვენ. ცოტა ხილად იყოთ სააკაშვილის მიმართ და მისი პოლიტიკური დევნა არ დანახოთ. პოლიტიკური დევნა და რეალში არ უნდა გამორჩილდეს არავის მიმართ. საერთოდ არც სააკაშვილის მიმართ, არც არავის მიმართ. ა თუ ვიმეს დანაშაული აქვს ჩადენილი და იმ დანაშაულის ძიება მიდგეს და цаრი მარტოს რა თქმა უნდა და ეს ანიშნავს რომ არ უნდა цаრი მარტოს ძიება საერთოდ ეს სხვა ამბავი ეს ორი სხვადასხვა რამ არის საერთოდ ეს რომ ჩვენ ევროპას ვეუბნება უკაცრავად სააკაშვილის ევროპის სახალხო პარტიის გამოსვლას თუ მოძვით მიიწვევს რა თქმა უნდა ეს და მიიწვევს და კიდევ მიიწვევს სხვა მონის ძიებებს ამას უნდა შეხედო შვიდად შენ შენი პოლიტიკა რომ უყურებს შვიდად თქვენ ხო უკაცრავად რა შვიდად უნდა შეხედოს უნდა შეხედოს შვიდად თუ ვერ უყურებ ძალიან მიუკარო საერთოდ ბუდიში. ო, დიახ, ეს არის რა, ესე მაშინ. თუ ამაზე ეს ჩვენ დავასრულებთ. თუ
არ შეესწება რომ თავისი დღის წესი აბსოლუტურად დაყვევი ამაში კანონო ხატულას. თავისი დღის წესი შესთავაზოს, თავისი ინიციატივებით გამოვიდეს და ეს იქნება ყველაზე კარგი პასუხი და მე საერთოდ პროპაგანდა რაზე აგებული. თელი პროპაგანდა არის იმაზე აგებული რომ ეს ხელისუფლება არის პუტინის აგენტი და რუსეთის ინტერესებს ახურავს. აი ამ დროდესაც საფუძველს სრულად გამოაცხადა თუნდაც იგივე პიარი და პროპაგანდით ამას. თუმცა აი მე ეს ლაპარაკი არ ეგრება, მე ეს ლაპარაკი იქნება ერთი მარგინალის ლაპარაკი. სანამ შენ ასე ბას ასე დამგარიშულსა სანამ ნერვიულად ძალიან დიდი ბოდიში რეაგირებ მის სადღაც ნებისმიერ ადგილას ჩასვლაზე და ტელევიზორში ნებისმიერ გამოსვლაზე, ნუ ეს არ იქნება აღქმული შესაძლებლობისად და მაინც და მაინც და მაინც. აი დღეს არ არის ჩვენი ხარი ამას რო ამბობ, მაგრამ ასეა სამწუხაროდ და ამაზე თუ არ დავიწყეთ უკვე ჩვენ თვითონ ლაპარაკი არა, როგორ ჩვენს არ გამოსწორდება ისე. თუ ამას სერიოზულად არ თვითონ ხელისუფლების წარმომადგენელი აბსოლუტურად ამისი როდესაც თქვით რომ რესპუბლიკურ პარტიებს როდესაც თქვით რომ ჩვენ ასე იგი რა თქმა უნდა რა იმ საკითხსა და ახლა ეს ევროპული ორიენტაცია ერთ-ერთი საკითხია რაც ამ კოალიციაში არის საერთო ჩვენ აზრით ერთია მაგრამ თუ რამე კრიტიკულია არის რაღაცები რაც ხდება შიგნით ლაპარაკი როდესაც შიგნით ლაპარაკი არ მოაქვს შედეგი მაშინ უნდა ითქვას გარეთ საჯაროდ ეს შეხება როდესაც მაგრამ შედეგი შედა მეორდება ერთი და იგივე უკვე აი შესაშული გულმოდეთ ერთი საინტერესო განცხადება რომ რეკომენდაცია შე რეკომი შემდეგ მინდა ვისაუბროთ რეზოლუციაზე ხელშეკრულების რატიფიკაცია არ ყოფილა ერთადერთი რაც სტრასბურგში მოხდა დღეს ასევე მიიღო ევროპარლამენტმა რეზოლუცია საქართველოს შესახებ საკმაოდ კრიტიკული მუხლებით საქართველოს ხელისუფლების მიმართ კონკრეტულად ევროპარლამენტი შეშფოთებას გამოხატავს წინამთავრობისა და მოქმედი ოპოზიციის რამდენიმე წევრის გასამართლების დაპატიმრებისა და წინასწარი პატიმრობის შეფარდების გამო ასევე პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ მართლმსაჯულების სისტემის პოტენციური გამოყენების გამო რომელმაც შესაძლოა ძირი გამოუთხაროს საქართველოს ევროპულ კურსსა და საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევას დემოკრატიულ რეფორმების წერილში. ანუ მიუხედავად იმისა, რომ დღეს მნიშვნელოვან დოკუმენტს მოვაწერეთ, მოხდა რატიფიკაცია, უპირატესად ჩვენ არ მოვაწერეთ ხელი, მაინც თურმე არსებობს პრობლემები, რამაც შეიძლება ძირი გამოუთხაროს საქართველოს ევროპულ კურსს. ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ და უბრუნდებით ძალიან მალე.